მოთხოვნის კანონზე აქამდეც ვისაუბრეთ და ზოგადი იდეა გვესმის ალბათ უკვე ხო რომ თუ რაღაც საქონელი ღირს მაღალი ფასი მაშინ ნაკლები იქნება მოთხოვნა ამ საქონელზე და თუ ამ ფასმა დაიკლო მაშინ მოთხოვნილი რაოდენობა ამ საქონლის მოიმატებს ძალიან ჩვეულებრივი მოთხოვნის კანონის ლოგიკა და ნახეთ რომ აი ასეთი კლებადი მრუდი შეესაბამება მოთხოვნის კანონს მოდი ამ ვიდეოში ცოტა უფრო ჩაუღრმავდეთ მაინც კონკრეტულად რა ეფექტებთან გვაქვს საქმე რატომ არის ასეთი ეს მრუდი და ნუ თქვათ განვიხილოთ მაგალითად კანფეტების რაოდენობა და ფასი გვაქვს მოცემული აქ ანუ კანფეტების შესახებ არის ეს მოთხოვნის მრუდი და პირველი ეფექტი რომელიც შემოდის თამაში არის ჩანაცვლების ეფექტი რაც ნიშნავს რას მაგალითად წარმოვიდგინოთ რომ თავიდან თქვათ 4 ლარი ღირს კანფეტი და 100 ერთეული არის მოთხოვნილი ბაზარზე. ანუ როცა 4 ლარი ღირს რაღაც კონკრეტული კანფეტი, სიტყვაზე 100 ცალი იყიდება, თქვათ დღეში. ანუ ცხადია ეს რაღაცა შემთხვევითი რიცხვები არის, ხომ? შინ არც დიდი მნიშვნელობა არ აქვს. თავი არის განსხვავება რა იქნება, თუ თქვათ ფასი დაეცემა და გახდება 2 ლარი, ნაცვლად 4 ლარისა. ამ შემთხვევაში გაიზრდება მოთხოვნა ამ რუდის მიხედვით. და ნუ ახლა ეს რაღაცნაირად 200 გასკავს, თუმცა აუცილებელი არ არის უბრალოდ 200 იყოს, მაგრამ ფაქტია რომ დაიკლო ფასმა, მოიმატა მოთხოვნილმა რაოდენობამ. მოთხოვნის კანონი არის უბრალოდ ეგ. ჩანაცვლების ეფექტი, ერთ-ერთი ფაქტორი ამ მოთხოვნის კანონში. არის შემდეგი რამ. შეიძლება ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა პროდუქტს ყიდულობენ, ყიდულობდნენ თქვათ ხილსაც და კანფეტსაც. და აღმოჩნდეს რომ თავიდან 4 ლარი ღირს თქვათ ეს კონკრეტული კანფეტი და თქვათ ასევე 4 ლარი ღირს 1 კილოგრამი რაღაცა ხილი, რასაც ხალხი ყიდულობს და უცებ ახლა ეს 2 ლარი გახდა, ხო? შეიძლება ვიღაცისთვის უფრო მიმზიდველად გამოიყურებოდეს რომ მოდი მაშინ ახლა ამ კანფეტით ჩავანაცვლებ რაღაც ნაწილს იმ ხილის და შევიძენ ცოტა უფრო მეტ კანფეტს. ასე რომ ჩანაცვლების ეფექტი ცოტა ისეთი უხეში მაგალითით არის ეგ, რომ თუ რაღაც ერთმანეთის შესადარ პროდუქტს ყიდულობ, მაგალითად საქონელს რაღაცას და უცებ ერთ-ერთი გაიაბ და შეიძლება უფრო მეტად იმისკენ გადაიხარო პროპორციულად. შემდეგ, მეორე ყველაზე ინტუიტიური ეფექტი არის შემოსავლის ეფექტი. რაც უბრალოდ ნიშნავს იმას, რომ რაღაც გარკვეული შემოსავალი გაქვს და უბრალოდ ამ კანფეტს ყიდულობდი რაღაც რაოდენობით და ახლა უცებ ორჯერ გაიაბ. ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ, 100 ცალი კანფეტი იყო მოთხოვნილი ბაზარზე, როცა 4 ლარი ღირდა და ახლა უცებ 2 ლარი გახდა. ანუ რაღაც დამატებით 200 ლარი გამოთავისუფლდა ბაზარზე, რომელიც შეიძლება რომ დაიხარჯოს ამ კანფეტებში უფრო მეტი კანფეტი შეიძინოს ხალხმა. თუმცა შეიძლება რომ სხვა რაღაცებში წავიდეს ეგ ფული, ხო? ანუ შენ თუ რაღაც კონკრეტული შემოსავალი გაქვს და შენი საყვარელი კანფეტი უცებ ორჯერ გაიაბ და არნიშნავს რომ აუცილებლად ორჯერ მეტს იყიდე. მაგრამ შეიძლება უფრო მეტი იყიდო. ასე რომ შემოსავლის ეფექტი ყველაზე ისეთი ლოგიკური და ინტუიტიური ნაწილი სწორედ ეს არის მოთხოვნის კანონში. და ბოლოს მესამე ეფექტი, ეს არის კლებადი ზღვრული სარგებლიანობა. ანუ ეს სამივე რაღაცნაირად მონაწილეობს იმაში, რომ ახსნას აი რატომ არის ასეთი ეს მრუდი და ესეც სწორედ მაგას ემსახურება. ანუ ზღვრული სარგებლიანობა რას გულისხმობს აქ, რომ აი მაგალითად, ძალიან ძვირი როცა ღირს რაღაც პროდუქტი, თქვათ ისევ კანფეტი, როცა ძალიან მაღალი ფასია. მაინც ვიღაც ყიდულობს ძალიან ცოტა ხალხი, მაგრამ მაინც ვიღაც ყიდულობს ამას. და ეს ხალხი, ვინც ამ კანფეტს ყიდულობს, მიუხედავად ძალიან მაღალი ფასისა. ისეთი ხალხია, ვისაც ძალიან უყვარს ეს კანფეტი, ან რაღაცნაირად სჭირდება, ან მიდრეკილები არიან ამ კანფეტისგან, ასე შემდეგ. ანუ დამოკიდებული არიან შეიძლება ამ პროდუქტზე რაღაცნაირად. მაგრამ რაც უფრო მივდივართ მარჯვნივ, რაც უფრო ეცემა ფასი, ზღრული სარგებლიანობა უფრო იკლებს. ანუ უფრო მარჯვნივ რომ მოვდივართ და უფრო მეტი რომ მოითხოვება, უკვე ისეთ ხალხთან გვაქვს საქმე, ვისაც რაღაც სხვა ფასად უღირს ამ კანფეტის შეძენა და ძალიან იაფი თუ არის, შეიძლება უბრალოდ ისეთმა ადამიანმაც შეიძინოს, ვინც აქამდე არც იფიქრებდა ამ კანფეტზე, იმიტომ რომ, ნუ, რა ვიცი, არ აინტერესებდა რაღაც შეიძლება თქვა ლარნახევარი ღირდა და არც შეუხედავს ამ კანფეტისთვის და უცებ 20 თეთრი თუ არის, ხო, რა ვიცი, 20 თეთრად უცებ ნახავ რა კანფეტი რა, თუმცა 20 თეთრი ბევრი არ არის, ხო? ანუ შესაბამისად, რაც უფრო ნაკლები არის ფასი და რაც უფრო იზრდება იმ ადამიანების რაოდენობა, ვინც შეიძენს ამას, ნუ რეალურად მოთხოვნა იზრდება. შეგვიძლია ვთქვა, რომ კიდევ ერთი ეფექტი, რაც ამას განაპირობებს, ან უბრალოდ აღწერს ამ ყველაფერს, არის კლებადი ზღრული სარგებლიანობა.